ის რა ნუ. გვია. სხვა სახელი მაწერია და ნუგზარი მგვია გონი. ეხლა შევალ ჩვენ სახლში. აუ, რატო? მარინკამ გაბადია? აა. მარი, ეხლა მე შევალ და შენ მოიქცე ცუდად. ურეკავდი მას, ვინც სკოლაში სწავლობს. მარ, შენ ჩიფსი უნდა გქონდეს ხელში და მე მიმალავდი რომ მოდიოდი. მარ, აიღე ჩიფსი და მე რომ მოვდიოდი მიმალავდი. აბა სად ხარ, ტასო? ამოდი დროულად. ტასო! რა სჭამ? არა. დახმარებულია კოსტიმის მიერ. კარგი. წავალ მე ეხლა შენ იმას უნდა დაურეკო მასწავლებელს. მოგეკითხო უნდა. გორა. ტასო აა. მარ ეხლა უნდა მიარო მაგ ჩიფსი. გამარჯობა. ის ნუცა მასწავლებელო. გამარჯობა. მარ შენ ისა ნუცა აუ მარ შემოვდი დავდი იტრიალი აქ მაგ ჩიფსი და ის რა ქვია დაღწოვდი. მაგ. გამარჯობა ნუცა მასწავლებელო, ოთხ არის უყურე მე რა ვჭამ. მარ ოთხ არის. გამარჯობა ის ნუცა მასწავლებელო, როგორ ხართ? მე უყურეთ რა ვჭამ. გამარჯობა. ვაიმე გადი გოგო მეგდი! გადი მეგდი! არაფერი მასწავლებელო, ნუცა მასწავლებელო, უბრალოდ ქმრის აუ ამავიღე უცბად და გადი მეგდი გოგო, შენ ვის ვიკითხები? გადი მეგდი, გადი! ნუცა მასწავლებელო, რაზე ვიყავი? გამაგდე. ხო, აი, დღეს ხო არის კრება 3 საათზე? არა, დღეს არ არის. არ არის 3 საათზე უნდა მოაკითხო. კარგით, ნახვამდის ნუცა მას. გოგო, მე რას გეკითხებოდი, სად ხარ? ხო გითხარი რომ არ შემოხვიდე როცა მასწავლებელს ურეკავდი. გინდა მანდა მაინც გამოგაგდო მაგ წოლიდან? კაი, ეხლა ის კარგი ის რა ქვია დედა არის. შევანგი, ფან შევანგი, არა.